საქართველოს პარლამენტში საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვა დაიწყო. ევროკავშირის წევრი ქვეყნის მოქალაქეს, რომელიც დაბადებულია და 10 წლის მანძილზე ცხოვრობს საქართველოში, არჩევნებში მონაწილეობის უფლება ეძლევა. პროექტს დღეს ახალი ინიციატივა დაემატა, რომელიც კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ცვლილება კონკრეტულად ერთი ადამიანისთვის ხორციელდება. ახალი კანონი იმოქმედებს მხოლოდ 3 წელი და შემდეგ გაუქმდება, თუმცა ეს ნორმა უკვე არჩეულ პირს არ შეეხება. ევროკავშირის მოქალაქეს ქართულ პოლიტიკაში ჩართვის შესაძლებლობა მხოლოდ მომავალი 3 წლის განმავლობაში ექნება. კონსტიტუციაში შესატანი ცვლილებები ბიუროზე უკვე ინიცირებულია. ასევე ცნობილია ისიც, რომ ამ ინიციატივას უმრავლესობა მხარს დაუჭერს. ჩვენ უნდა დავაცხროთ ყოველგვარი სპეკულაციები იმასთან დაკავშირებით, თითქოს საქართველოში ვინმეს უგზავნავენ არჩევნებში მონაწილეობას, ან რაიმე პოლიტიკურ აქტიურობას, ან პარტიის დაფინანსებას და ასე შემდეგ. ამ ცვლილებებით ჩვენ მივცემთ ქართულ ამორჩევანს, ქართულ ხალხს უშუალოდ შესაძლებლობას, რომ უშუალოდ გამოუტანოს განაჩენი უკანასკნელ რუსეთის ფედერაციის წარმომადგენელს საქართველოში. ინიციატივა ქრისტიან დემოკრატებს ეკუთვნის და ევროკავშირის იმ მოქალაქეებს ეხებათ, რომლებიც ბოლო 10 წლის განმავლობაში საქართველოში ცხოვრობენ. კონსტიტუციაში მსგავს ცვლილებებს საეჭვოდ მიიჩნევენ იურისტები. ეს არჩევანი იყო ცუცა და უარეს შორის. ცუდი იყო ის, რომ ბიზნე ივანიშვილს არ მიეცა მოქალაქეობა. მაგრამ უარეს იქნებოდა ის, რომ დარჩენილი იყო ეს მდგომარეობა 100 მდგომარეობად. უცხოები ქართლის მოქალაქეებს ეძლევა საშუალება მიიღონ ქვეყნის ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური გადაწყვეტილებები და გავლენა მოახდინონ მთლიან ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაზე. საპარლამენტო ოპოზიციის ნაწილის შეფასებით კანონპროექტი, რომელიც ქრისტიან დემოკრატებმა შეიტანეს პარლამენტში, რეალურად ხელისუფლების ინიციატივაა და ერთ კონკრეტულ პიროვნებაზე, ბიძინა ივანიშვილზეა მორგებული. ხელისუფლება თავისთავად ჩაიყენა უძიმეს ვითარებაში, მაშინ როცა ბატონ ივანიშვილს არ მიანიჭა მოქალაქეობა ნატურალიზაციის გზით, ახლა ისინი ეძებდნენ და ეძებენ დღემდე გამოსავალს ამ სიტუაციიდან. ეს გამოსავალი მათთვის იპოვა ქრისტიან დემოკრატიულ მოძრაობამ. კონსტიტუციაში კიდევ ერთი ცვლილება შედის. თუ კი აქამდე საკანონმდებლო ორგანოს წევრობისთვის აუცილებელია საკი 25 წელი იყო, ცვლილებების მიხედვით დეპუტატობა 21 წლის ასაკშიც შესაძლებელია. საკონსტიტუციო ცვლილებებს დეპუტატების სესიაზე ხვალ პირველი მოსმენით განიხილავენ.